მგონი მე აქ გავიჩხირე. ოი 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 ოი. გამოვედი. ლეოპარდ 5 შეხედეთ. ლეოპარდ 5. ნახეთ რა დისკები აქვს. ახლა კამერა ყველაფერი აქვს, 125 კილომეტრი ერთი დათენვით. ოი მე როგორ ახრო დააყენეს. აი შიგნით ყველაფერი მაგარია. ეს არის 23 წლის მოდელი, წარმოება არის 2024 წლის მეათე თვე. შეხედეთ. პანორამა ყველაფერი მაგარ მდგომარეობაში. გარბენი სულ აქვს 19,000 გარბენი. ნახეთ. ყველაფერი მშვენიერი, აქ კიდე პარკებიც აქვს. ყველაფერი ორიგინალური. ნახეთ. 19,000 გარბენი. 125 კილომეტრი ერთი დატენვით. შეხედეთ, 4-4-ზე თავისთავად ლეოპარდ პლაგინ ჰიბრიდი. აი ესეთი. 32600 თბილისამდე. 32600. თუ დაგაინტერესებთ, გავისაუბროთ ამ ავტომობილზეც, მოვრიგდეთ და ვითანამშრომლოთ. შეხედეთ. დაუზიანებელი ძალიან მაგარი ავტომობილი. თუ დაგაინტერესებთ, აქა ვართ. იმერი მოტორს. არ დაგავიწყდეთ, რომ მარტო ჩვენ გვაქვს მეორადების, უფრო სწორედ მანქანების საუკეთესო სერვისი. ამიტომ გეპატიჟებით თანამშრომლობაზე. დროებით მეგობრებო.